მოგესალმებით კიდევ ერთხელ ღია ეთერში. გადაცემის ამ ნაწილის სტუმარია ქრისტიან-დემოკრატების ლიდერი გიორგი თარგამაძე. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა სტუმრადაც რო გითხრათ, მაინცა და მაინც თავს არ გზნობ, თუმცა 2007 წლის შემდეგ სტუდიაში პირველად ვარ იმედში. დავიწყოთ ბიძინა ივანიშვილის განცხადებით, რომელმაც მოღალატის ეტალონი ვიწოდათ. რით ახსნით თქვათ ასეთ მკვეთრ შეფასებას მისი მხრიდან. თუმცა ეს პირველი არ ყოფილა. მას ადრეც ჰქონდა თქვენ შესახებ მკვეთრი შეფასებები, მაგრამ ამჯერად კიდევ უფრო მკვეთრი იყო ეს ყველა. კი, ბატონმა ივანიშვილმა გუშინ, ასე ვთქვათ, განსაკუთრებული მონდომებით გაილაშქრა კვლავ ჩემი რეპუტაციისა და ღირსების წინააღმდეგ, რასაც რა თქმა უნდა იუმორის თვალით მე ვერ შევხედავ. ძალიან გაბრაზებული ვარ. და ეს არა მხოლოდ პირადი წყენა, ეს არის შეურაცხყოფა, რომელზეც ყველანაირად ვეცდები, რომ მას ცივილიზებული მეთოდებით პასუხი ვაგებინო. მან ბრძანა, რომ მე ყოველთვის სახელმწიფოს ინტერესების წინააღმდეგ მოქმედებდი და ყოველთვის იმის საწინააღმდეგო მხარეს ვიდექი, რაც ჩვენი ქვეყნის ინტერესებში იყო. თავიდანვე მინდა გარკვეული გაგებით ყოველგვარი იუმორის გარეშე მას მადლობა გადაუხადო, რომ გუშინ ეს საქმე გააკეთა, იმიტომ რომ 2 დღის განმავლობაში მომეცა მე საშუალება არაერთი საინფორმაციო საშუალების მეშვეობით უფრო დეტალურად მესაუბრა გარკვეულ თემებზე, რომელზე ყურადღების გამახვილებასაც და ინტერესის მოპყრობასაც ვიხოცები ამდენი წლის განმავლობაში. აქა ძალიან დიდი სიამოვნებით მოვედი, ვიცი რა, რომ ჩვენ გვექნება შესაძლებლობა ვისაუბროთ იმაზე, თუ რა შეიძლება იგულისხმებოდეს ამ სიტყვებს მიღმა. ამდენად მე ველი თქვენგან ყველაზე მწვავე და მნიშვნელოვან შეკითხვებს, რომელიც თქვენი აზრით კი ბატონო, დიდი ჟურნალისტური კარიერის ასევე, რომელიც იმედსაც უკავშირდება და ასე რომ ჩვენ სამ ურთიერთობაზე და დამოკიდებულებას აუცილებლად ექნება სასამართლო გაგრძელება. რამდენადაც ორი ვარიანტია, ხო? პირველი ვარიანტია, რომ ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, რომელიც არ არის ჩემი რიგითი პოლიტიკური ოპონენტი, რომელიმე დეპუტატი მაგალითად ქართული ოცნებიდან, რომელმაც შეიძლება ეს ფრაზა წამოისროლოს უბრალოდ და რაღაც შეფასებით კატეგორიებში იყოს პოლიტიკურ დებატებში, არამედ ჩვენ ვსაუბრობთ პრემიერ-მინისტრის განცხადებაზე, რომელიც თუ თვლის, რომ ქვეყნის პრეზიდენტობის კანდიდატი ერთ-ერთი წამყვანი პოლიტიკური პარტიის ლიდერი წლების განმავლობაში სახელმწიფოს წინადადებაში ის ნამდვილად არ გეთანხმებათ 1% აქვსო გიორგი თარგამაძე. აი რა მნიშვნელობა კი ბატონო რამდენიც იყოს მაგ პროცენტებზეც ვილაპარაკებთ რა და თავის 1%-იანებს მოუვაროს თავის კოალიციაში, მაგრამ ეს ცალკე თემაა და მაგას ალბათ მოგვიანებით შევეხებთ. თუ კი პრეზიდენტობის კანდიდატი სახელმწიფოს წინააღმდეგ წლების განმავლობაში საქმიანობს, ეს არ არის მხოლოდ პოლიტიკური შეფასება პრემიერ-მინისტრისაგან. ამდენად ჩვენ ველოდებით სასამართლოზე კონკრეტული სისხლის სამართლის ბრალდების დამადასტურებელ ფაქტებსა და მტკიცებულებებს, რომლის მეშვეობითაც გავიგებთ, ეს არის ნამდვილად პრემიერ-მინისტრის ნალაპარაკები თუ უბრალოდ ჭორიკანა ადამიანის ნალაპარაკები. მე არ მინდა მას ამ მეტაფორით მიმართო, ეს სიტყვა მეტაფორა ძალიან პოპულარული გახდა ამ 2 დღის განმავლობაში. საერთოდ არ მინდა არანაირი შეურაცხყოფელი ტერმინი გამოვიყენო მის მიმართ, თუმცა ჩემდა მის მიერ გაკეთებული განცხადებების საპასუხოდ ყველანაირ ტერმინს იმსახურებს ეს ადამიანი. მე უბრალოდ სასამართლოს მეშვეობით ვეცდები მასაც აუხსნან ქართულ სალიტერატურო ენაში ზოგიერთი სიტყვის მნიშვნელობა, მათ შორის სახელმწიფო, მათ შორის წინააღმდეგ მუშაობა და მათ შორის ღალატიც, რაც რა თქმა უნდა უპირველეს ყოვლისა ჩემს ღირსებასა და რეპუტაციას. თქვენ ფიქრობთ, რომ მოიგებთ ამ საქმეს? არსებობს პოლიტიკაში, ზოგადად არსებობს გამოხატვის თავისუფლება, მან თქვა, რომ ეს ჩემი აზრია, ჩემს თვალში და ასე შემდეგ. მოდით ახლა თავის თვალში რა შეიძლება იყოს, იმაზე ვილაპარაკოთ. თქვენ მკითხეთ, რა შეიძლება იყოს საფუძველი ბატონი ივანიშვილის. კი ბატონო, მე მანამდე მაქვს კიდე ერთი შეკითხვა. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს მარტო ბიძინა ივანიშვილის აზრი იყო თუ მისი ელექტორატის არ ვიცი რა ნაწილის, მაგრამ მის ელექტორატშიც ბევრი ასე ფიქრობს თქვენი აზრით. ეს ელექტორატი არის ძალიან აბსტრაქტული კრებითი მცნება. მას შემდეგ, რაც მე ტელეიმედიდან ავტომატით გამიყვანეს და მას შემდეგ, რაც მე იძულებით მომიწია ტელეიმედის დატოვება, იმედის მეორეჯერ გახსნის შემდეგ და ალბათ ამ დეტალებზე ჩვენ გვექნება საუბარი, მას შემდეგ, რაც მე მივედი ტელევიზიაში, უბრალოდ ტელევიზიიდან პოლიტიკაში, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც 2008 წლის მარტში პოლიტიკაში ჩემი წასვლის შემდეგ და ქრისტიან-დემოკრატების პოლიტიკაში მოსვლის შემდეგ ამოქვეყნდა პირველი კვლევის შედეგები აირაის და NDI-ის, რომლის მიხედვითაც ძალიან დიდი რეიტინგი დაგვიფიქსირდა თავიდანვე და მოსახლეობის კეთილგანწყობა ჩემს მიმართ ფაქტობრივად აჭარბებდა ყველა სხვა დანარჩენი პოლიტიკოსის, ანუ ძველი პოლიტიკოსის ერთად აღებულს.
იმ დღეს დაიწყო ასე თქვა ჩვენი უბედურება რატომ იმიტომ რომ ჩვენ აღმოჩნდით სამიზნე არა მხოლოდ სააკაშვილის დეზინფორმაციის მანქანით და აი ეს ტექსტები ეს ჭორები ყველაფერი ზუსტად ვიცი რომელ კაბინეტებში ვის მიერ მიხეილ სააკაშვილის დავალებით უშუალოდ ვანო მერაბიშვილის მითითებებით მისი ერთ-ერთი მოადგილის კაბინეტებში იწერებოდა და შემდეგ როგორც ეს ასე ხდება და დათათვაშხია სიუჟეტი დან ყველაფერს მიხვდებით როგორც ხდება სხვადასხვა მეთოდებით გადიოდა მაგრამ ჩემი პრობლემა რა აღმოჩნდა იცით რომ მაშინდელი ოპოზიციური სპექტრით მაშინდელი სხვა ოპოზიციაც აბსოლუტურად იგივე პოზიციაზე აღმოჩნდა იმ გაგებით რომ ინტერესები დაემთხვა ქართულ პოლიტიკაში შეურყვნელი შეულახველი ავტორიტეტისა და ღირსების გაუფუჭებელი არავინ არ უნდა დარჩენილიყო. აი მოდით დავიწყოთ. ამის გამო ძალიან ბევრი ადამიანი ვახო შევიდა შეცდომაში. ამიტომ თქვენი კითხვის პასუხად, რა თქმა უნდა, მათ შორის ბატონი ივანიშვილის ამორჩეულებში იყვნენ ისეთებიც, რომლებიც ასე ფიქრობენ, მაგრამ ჩვენ იმათ ჯერ თავი დავანებოთ, ჩვენ ვსაუბრობთ პრემიერზე, რომელიც ყოველ თავის სიტყვაზე პასუხს მოდი დავიწყოთ ცოტა შორიდან. თქვენ ამბობთ, რომ ეს წარმოდგენები თქვენ შესახებ იქნებოდა ხელოვნურად ვიღაცების მიერ ან არ ვიცი, შეიძლება არსებობდა კიდეც ეს წარმოდგენები. აი, პირველად ჩემგან არ გაიგებთ ალბათ ამას, რომ აი გიორგი თარგამაძეს ბევრი რამ გაუკეთა ასლან აბაშიძემ, მაგრამ მან ასლან აბაშიძე მიატოვა, მან ასლან აბაშიძეს უღალატა. ეს ბევრჯერ მოგვისმენია. მოდი დავიწყოთ ამ თემით. ერთი თხოვნა მაქვს, თქვენ უნდა მომეხმაროთ. მე ახლა ერთ რამეში, როგორც წამყვანმა ჯურნალისტმა, თეორიულად უნდა წარმოიდგინოთ რას ან ვის როგორ შეიძლებოდა მეღალატა. ხო, უნდა მომეხმაროთ. კი ბატონო. ხო, გვექნება დიალოგი. მე ამაში ვერ მოგეხმარებით, რაც არ ჩამიდენია, მე თავად იმას ვერ ახსნი, ხო? დავიწყოთ იქიდან. ასლან აბაშიძესთან ჩემი ურთიერთობა. როგორ შეიძლებოდა რომ მეღალატა და რაში შეიძლებოდა გამოხატულიყო ეს ღალატი? თქვენი და ასლან აბაშიძე მაშინ გამოყვებით მაგ დიალოგში, მაგრამ თქვენი და ასლან აბაშიძის ურთიერთობა ბოლო პერიოდში იყო თუ არა დაძაბული? მოდით აი ამ დეტალებში. არა? არა. არსებობს ინფორმაცია, მე არაერთხელ წამიკითხავს ამის შესახებ. ეხლა ციტატები ნამდვილად არ მომიტანია. ერთი სიტყვა გაგიგიათ ჩემს. არა, ასლან აბაშიძე არა, მაგრამ ერთი გადაბრუნებული სიტყვა გაგიგიათ. და თქვენ როგორ ფიქრობთ, ხა კაცი დღემდე ცოცხალია, ჩვენ ურთიერთობა ვითომ აგვერია და ორივენი, ესე ვთქვათ, მე არც ის გამიგია, რომ მას შემდეგ მას თქვენზე კარგიც ეთქვას, ესეც არ გამიგია. ასლან აბაშიძეს უბრალოდ არავის არაფერი არ უთქვას ბოლო წლების განმავლობაში, მაგრამ თუ მაინც და მაინც მეხსიერება არ გღალატოთ, თქვენ შეგიძლიათ გაიხსენოთ რა ხდებოდა მას შემდეგ, რაც მე უკვე აღორძინებიდან წამოვედი, ჩემს და ბატონი ასლანის ურთიერთობაში, ანუ ხდებოდა ის, რომ ჩვენ თავად მას შემდეგ, რაც წლების განმავლობაში ძალიან ახლო მეგობრული ურთიერთობები ჩამოგვაყალიბდა, ისე როგორც შეიძლება ახალგაზრდა კაცს ჰქონდეს უფროსი ასაკის ადამიანთან. მე ბევრი რამე ვისწავლე მისგან და მოდი ძალიან მოგრძალებულად ვიტყვი, მაგრამ მეც მთლად, ასე ვთქვათ, უარაფროდ არც ასლან აბაშიძესთან მივსულ ვარ და არც უარაფროდ წამოსულ ვარ. იმ გაგებით, რომ მეც ჩემი შრომა, ჩემი ენერგია, ჩემი გარკვეული მონაცემები საერთო მიზნების მიღწევაში ჩავდი, ასე ვთქვათ, ხო? ასე რომ არავის ტყუილ უბრალოდ გიორგი თარგამაძე არ მიუწევია ბათუმსა და აჭარაში მაშინ სამუშაოდ. ძალიან მნიშვნელოვანი საქმის აკეთებლად წავედი და მე ვამაყობ დღემდე ჩემს იმ 6 წელზე, რომელიც მე გავატარე აჭარაში, ბათუმში, ჩემს მეგობრებთან და მათ შორის ასლან აბაშიძესთან ერთად. რატომ წავედი? რატომ გაიყო თქვენი და ასლან აბაშიძეს გზები? გზები არ გაყოფილა. რატომ გაიყო პოლიტიკური? კი ბატონო. კი ბატონო, არ დავაზუსტოთ, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჯერ ერთი საწამოვედი მითხრათ. მე პარტიიდან პარტიაში გადავედი სადმე გადავხვდი, ვიღაცა მივატოვე, ვიღაცას უღალატე. თუ რაიმე მოხდა მსგავსი, აბა გავიხსენოთ მაშინ რა მოხდა. 2002 წელს, ანუ მაშინ, როდესაც უკვე აბსოლუტურად ახალი ეტაპი იწყებოდა ქართულ პოლიტიკაში და 99 წლის ძალიან შთამბეჭდავი შედეგების შემდეგ აღორძინების მოძრაობისა აბსოლუტური სტაგნაცია დაიწყო პოლიტიკურ პარტიაში და უშუალოდ ასლან აბაშიძის გარემოცვაში. მე მქონდა ჩემი მოსაზრებები, როგორ უნდა განვითარებულიყო პოლიტიკური პროცესი. და მიმაჩნდა, რომ ერთი ეტაპი ქართული პოლიტიკის განვითარების დამთავრდა, პირობითად ვიტყვი ასე, ჩოლოქით საკუთარი რეგიონის შემოსაზღვრის დაცვის, მართლაც იმ სამოქალაქო არეულობის, კაცდაკulis ძარცვის და უბედურებისაგან, რომელიც იყო საქართველოში და აღორძინებას უკვე არა მხოლოდ რეგიონალური, არამედ მთელი საქართველოს ეროვნული პასუხისმგებლობის მქონე პარტიის უფრო მეტი სტატუსი უნდა შეეძინა და მეტი ამბიციებით უნდა წამდგარიყო პოლიტიკაში. ამას სჭირდებოდა კიდევ უფრო ახალი მიდგომები და უფრო თანამედროვე პოლიტიკური ტაქტიკა.
ამას იმ ჯგუფში ადამიანებისა, რომლებიც იყვნენ მის გარემოცვაში იმ მომენტში, უბრალოდ სხვაგვარად უყურებდნენ. ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც ჩემი აღორძინებიდან წამოსვლის შემდეგ, როგორც კრიტიკული სიტუაცია დაუდგა თავად აღორძინებას, პირველი გაექცნენ ასლან აბაშიძეს, პირველებმა ჩაარტყეს ზურგში დანა და პირველები იყვნენ, როდესაც როგორც საქართველოს, ასევე უცხოური მედიის საშუალებით ყველაზე უშვერი სიტყვებით ამკობდნენ და 1000 სიბინძურეს უგონებდნენ თვითონ ასლან აბაშიძეს. არამე ის ადამიანები, რომლებიც იყვნენ მიზეზი იმისა, რომ მე მიმაჩნდა, რომ იმ გარემოცვის პირობებში თავად ასლან აბაშიძე ძალიან ბევრ შეცდომებს დაუშვა. ანუ თქვენ რას ეუბნებოდით ასლან აბაშიძეს? არაფერს, ჩვენ ბევრ ამაზე ვსაუბრობდით, მაგრამ ბოლოს რაზეც ვსაუბრობდით იყო ის, რომ ამ პოლიტიკით ძალიან სერიოზულად დაზარალდებოდა აღორძინებას. აზრმა ვერ გაიმარჯვა აღორძინებაში. აზრმა ვერ გაიმარჯვა აღორძინებაში. მიხვედით ასლან აბაშიძესთან და უთხარით, რომ თქვენ მიდიხართ? მე და ბატონი ასლანი დავსხედით და ვთქვით იმდენად ძვირფასია ჩვენი ადამიანური ურთიერთობები ერთმანეთთან, რომ პოლიტიკური გაურკვევლობის გამო ჩვენ არ გვინდა ამ ურთიერთობებს ოდნავ მაინც მიადგეს ჭრილი. იმდენად ახლო ადამიანები ვართ, მეც და ისიც, ჩვენი ოჯახის წევრები ერთმანეთისათვის. იმდენად ვაფასებ მე ქალბატონი მაგულის ხსოვნას, ასლანის შვილებს, მის შვილიშვილებს, იმდენად უყვართ მათ ჩემი შვილები. დღემდე ჩვენ გვაქვს უაღლესად ახლო ურთიერთობა და გეოგრაფიულად დაშორებული ერთმანეთის არანათესავი ოჯახები, როგორც კი შეიძლება იყვნენ ერთმანეთთან ახლოს ყურადღებით ერთმანეთის ჭირისადულ ხენის. კონკრეტულად თქვენ და ასლან აბაშიძეს? ამ შემთხვევაში საუბარია დიანაზე, გიორგიზე, მათ ოჯახებზე, თავად ბატონი ასლანი ხა ინტერნეტის და ქსელის მეშვეობით ჩეთაობს თქო, რო გითხრათ ახლა არ თქვენ დაიჯერებდა ამაზე საუბარი არ არის. მე თუ მომიწევ საშუალებებით გაქვთ კონტაქტი. რა თქმა უნდა და მექნება, იმიტომ რომ მე მიმაჩნია რომ ჩვენს და ისინიც ერთი ოჯახის წევრები ვართ. არა მხოლოდ იმის გამო რომ დიანა არის ჩემი უფროსი შვილის თეკლას ნათლი. არა მხოლოდ ამის გამო. იმიტომ რომ ჩვენ საერთო სითბო გვაკავშირებს ერთმანეთთან და ყოველთვის თავს ვიკავებდი ამაზე ესეთი ზედმეტ მიმაჩნდა რომ მეგონა რატომღაც რომ ყველაფერი უფრო გასაგები იყო, მაგრამ ვახო